გასულ წელს ოქტომბრის თვეში ჩვენ სკოლასთან მოხდა მეწყერ საშიშროება, ზვავი ჩამოვიდა სკოლასთან ახლოს და გადაგვიყვანეს ონლაინით. Შემდეგ დაგვრთეს ნება, მოვიდა დასკვნა, რომ შეიძლებოდა ამ სკოლის ტერიტორიაზე მოსვლა, სწავლა, ცოტაყანს გავაგრძელეთ სწავლა, შემდეგ ისევ აქ ვიკრძალეს, მოვიდა მეორე დასკვნა, რომ ეს იყო საშიშ ზონა და გადაგვიყვანეს მეზობელ სკოლაში, წაბლიანის სკოლაში. აი სკოლა მოვიდა, ორი თვე დარჩა სკოლის დაწყებას და არავინ არ გამოგვეხმაურა, არავინ არ მოვიდა. სკოლა ესე დაწყებული უნდა ყოფილიყო ახალი სკოლის მშენებლობა და არავინ პატრონი არ ყავს, არავინ არ მოგვაკითხა და რა ვიცი, ჩვენ ველოდებით, იმედები ქონდა, მაგრამ ძალიან ბევრი იმედიც გაგვიცრუდა, ასე ვთქვათ. მოგეხსენებათ, რომ მეორე სმენა ვიყავით, ვიწყებდით ზუსტად 2-ზე და 7-მდე გრძელდებოდა ჩვენი სწავლება და 4 გაკვეთილის შემდეგ დაწყებით კლასებს ვაჩერებდით ისევ ჩვენ მასწავლებლები, კლასის ხელმძღვანელები და დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. გაჩერება არაფერი, მაგრამ მშიერ ბავშვს როგორ გააჩერებ პირველ კლასის და მეორე კლასის მოსწავლეს როგორ გააგებინებ, რომ მთელი ორი გაკვეთილი მან იჯდეს და აი შიენ წყურვალი და ეხლა მომავალი სასწავლო წლიდან იძულებულია სოფლის მოსახლეობა დარეგისტრირდეს ქალაქში და იძულების წესით გადავიდეს აქედან. იმიტომ რომ ამხელა სოფელში და ამდენი კონტინგენტიან მასში ბავშვებში სკოლა არ იყოს გამორიცხულია, ხომ? ამიტომ არანაირი მოკითხვა, არანაირი მოსლა, არანაირი არც სამინისტროდან განათლების არ მე მომკითხავი არა, თქვენს მეტი ათშვილი არ მოდის, არ მიდის. რა ვიცი, როგორ წავა, რანაირად. ეხლა ორ თვეში სკოლა სასწავლო წელი დაიწყება. ჯერ აზე არ ვართ, სად გაკეთება. ეხლა აქ თუ არ გაკეთება ამ ადგილას, სხვაგან ამ ხელასოფელში ხომ შეიძლება სკოლის აშენება. პროექტი გამოტანილიაო, ناقიდიაო, ყველაფერი გაკეთებულიაო. ეხლა ცარიელი პროექტი რას იზამს, მისით გაკეთება, ნუ არ ვიცით დანარჩენი. 7 კომლია სიაში. Ну, არ ვიცი, ახლა 6-ა წრისთვისა ყოველ შემთხვევაში და რა მოხდება, არ ვიცით, მაგრამ 7 კაცია და ისეა, რომ ზოგი არის მეწყლის ზემოთ, სადაც განხორციელდა მეწყლის ზემოთ, ზოგი მეწყლის გვერდზე. აი მეწყლის გვერდზე ერთი კაცი არის, მეორე არ არის, მესამე არის, მეოთხე არ არის სიაში. არ ვიცი, რა ეს მეწყერი მას იზამს, მოხაზავს რაღაც მრუც და ისე განვითარდება თუ როგორ განვითარდება, აზე აბერ. ძალიან გულშემატკივა ამ სოფელზე. დიდი შრომა გვაქვს ჩადებული, სახლი გავაკეთე, ცხოვრება დავიწყე, ბავშვები მყავს, 4 ბავშვი მყავს, ერთმა დამთავრა, 3 მოსწავლე მყავს, იძულებული ვარ რომ გადავიყვანო სხვაგან სხვა სკოლაში, ბათუმში და ვარეგისტრირე. მთელი ღამეები ოქტომბრის მერე ჩვენ ნორმალურად არ გძინებია. დარში კიდე გძინავს, არაფერი არ არის, მაგრამ როცა წვიმა, როცა ცუდი ამინდებია, ხომ დამჯდარი ვათევთ გვერდზე, მეზობელი გვყავს 100 მეტროში, მაგ გადავდივართ ღამის, მაგ ვათენებთ. აგერ ჩემს ქვემო ცხოვრობს მეზობელი, მე კი არავისები ურს არ ხვიდავ, არავის არაფერს არ ვეუბნები. რატომ ხდება სოფლის გახლეჩვა, რატომ ხდება ეს კონფლიქტი მეზობლობაში, რატომ არის ასეთი, რომ რატომ 7 მოსახლე, რა მეწყერმა იცის, რომ ამ 7 მოსახლეს ჩამოიარს, ღმერთმა დაიფაროს ყველა, მე არავის არ ვსურვე მაგას. მეწყერი ჩამოიარს, 7 წაიღებს საშიშონაშია და მე გვერდზე მაცხოვრებელი ვარ და მე არ წამიღებს. ღამე მე შინია რომ დავწვევი და დავიძინებ, ხომ ღმერთს თუ ღმერთო დილამ შვიდობით გამითენე და რამაზად გამაგვიძე ჩემ ძირკუჩხეში მეთქი. ეს იყო ჩემი საკარმიდამო ნაკვეთი, რითაც ჩემი ოჯახი ვარჩენდა. აგერ 10 მეტრში ხედავ ჩემი სახლია, 15 მეტრში დაახლოებით. ხო და ამით საშიშროებით გამგეობას მიმართეთ. ერთი ორჯერ სიაში არ ვიყავი ჯერ, მერე კიდევ დავწერე განცხადება, რომ მოდი შემამოწმე თუ მე საშიშო არ ვარ და ვიღაცა გადამთიელია საშიშო, კი ბატონო მოდგა ძილს როგორ ჩამსო სიაში და ახლა კიდევ მეუბნებიან საცხოვრებელი ბინა გაქუბათ, უშურე ეგ სტადი 60 კვადრატი ბინა მაქვს, 60 კვადრატი ძალი ცხოვრობს ბინაში, საწევი და 60 კვადრატი ბინაში ერთი გამაიკვიეთ და სადმე წამესლება 60 კვადრატი ბინაში? არა ხო? აი რაღაცა და ვიყიდო აქ მეტი საშიშროება, მე ამჟამად ვერ გავჩერდები. წინის დროს გავდივარ მეზობელთან თავშესაფარად და თავი შევიფარ.
აქ წიმაში ახლა ქვემოდან დაიწყო კიდე გამოსკდომა და რა ვიცი და ამ ფენ მდგომარეობაში ვარ და რა ვიცი.